წალკიდან დაახლოებით 20 კილომეტრში სოფელი ბერთა მდებარეობს. Ამ ადგილას დიდი ხნის წინ ბერძნები ჩამოასახლეს, რომლებმაც სოფელ სოლიანკა დაარქვეს. Ამ ტერიტორიაზე კარგახანია ბერძენი მოსახლეობა აღარ არის. Ბერძნული მოსახლეობისგან დაცლილი სოფლის პირველი ქართველი მოსახლეები იყვნენ ბერები და სოფელსაც შესაბამისად სახელი შეეცვალა და ბერთა ეწოდა. Бертас мамата монастыри კიდევ ერთ ეკლესიას მოიცავს. Ეს არის სამი მღვდელმთავრის, იოანე ოქროპირის, გრიგოლ ღვთისმეტყველისა და ბასილი დიდის სახელობის ეკლესია. 2004 წელს აქ დაარსდა მამათა მონასტერი და ასევე უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვაკურთხევით 2013 წლის დეკემბერში მიენიჭა სტავროპეგიალური მამათა მონასტრის სტატუსი. Აქ იყო ნაეკლესიარი, რომლის გვერდით არის ქვა. Როდესაც ბერთა სამონასტრო კომპლექსის რესტავრაცია ჩატარდა, არაფერი იყო ცნობილი ამ ქვის შესახებ. Ისეთ ადგილას ყოფილა განთავსებული, რომ რესტავრაციისას აღარ გამხდარა საჭირო მისი გადაადგილება და ხელუხლებლად დაუტოვებიათ. გადმოცემის თანახმად ერთი ბერძენი ქალი სულ ამ ქვაზე ჯდებოდა და ერთხელ ხილვა ჰქონია. ღვთისმშობელმა უთხრა, ეს წმინდა ქვაა და მასზე ნუჩდები, რადგან სანამ ტაძარი აშენდებოდა, ხალხი მოდიოდა და ამ ქვაზე სანთელს ანთებდა, ლოცულობდა, როგორც წმინდა ადგილზე და თუ ამ ტაძარს აღადგენ, სასწაულს მოგივლენო. Არაფერია ცნობილი ტაძრის პირვანდელი სახის შესახებ. Სავარაუდოდ მცირე ზომის ბაზილიკური ტაძარი უნდა ყოფილიყო, რადგან ამ მხარეში ასეთი ტაძრები მრავლადაა. ამ ქალმა აღადგინა მცირე ზომის ბაზილიკა. Მის ეზოში დღეს წყალი ამოდის. Იქვე აქვს სათავეც და შემოსულა ნაკ კალმახები. წყალი ეკლესიის ქვემოთ სიღრმეში შედის და კალმახებიც სწორედ იქ ცხოვრობენ. როგორც ამბობენ, ეს თევზები უხსოვარი დროიდან არიან მონასტერში. Ბერთა სამონასტრო კომპლექსში არის ერთი ტაძარი, რომელიც წყალზეა აგებული და მის ძირში საკურთხევლის ქვეშ გამოედინება სასწაულმოქმედი წყარო. Სწორედ ამ წყაროში ბინადრობენ კალმახები, რომლებიც გამოირჩევიან თავისი არაბუნებრივი საქციელით. ისინი ენახვებიან მხოლოდ მას, ვინც თავად მოეწონებათ. Ასევე გასაოცარია ის ფაქტიც, რომ ამ წყაროს წყალი არის ნაკურთხი წყალივით უხრწნელი. Წყაროც ყოფილა აქ ეს ადგილი, მაგრამ დანგრეული იყო, აქ არაფერი არ იყო მანამდე. Მაგრამ რაღაცა საფუძველი იყო. ეს გამოკვლეულიც არის. Ამბობენ, რომ აი ეს რაზეც დგას ეს ტაძარი, თვითონ ეს არის სათავეა წყაროსი. Და რაზეც დგას ტაძარი, ეს არის ძალიან ძველი, მეათე საუკუნემდელი. ბერთას სამონასტრო კომპლექს ასევე გააჩნია სკიტი, რომელიც მონასტრიდან 12 კილომეტრის მანძილითაა დაშორებული. Ამ ადგილას თოვლიან და წვიმიან ამინში მხოლოდ ფეხითაა შესაძლებელი მოლოცვა. მონასტრის მთავარი ტაძარია სამი დიდი მღვდელმთავრის, ბასილი დიდის, გრიგოლი ღვთისმეტყველისა და იოანე ოქროპირის სახელობის ეკლესია. Ეს არის სამი მღვდელმთავრის, ბასილი დიდის, გრიგოლ ღვთისმეტყველისა და იოანე ოქროპირის სახელობის ტაძარი, რომელიც მე-16 საუკუნით თარიღდება. Ამ ეკლესიის ინტერიერში დაცულია ძველი ბიზანტიური სტილის კედლის მხატვრობა და ასევე ქართული ქრისტიანული ხელოვნებისთვის არადამახასიათებელი კანკელი. Ბერთაში მამათა მონასტერი 2004 წელს დაარსდა. ყოველი დღე მონასტერში ცისკრის ლოცვით იწყება, რის შემდეგაც ბერები კელიის კანონებს ასრულებენ. ამ დროს სენაკებში ფსკვნილისა და იესოს ლოცვებს, ღვთისმშობლისა და იესო ტკბილის დაუჯდომელს, ძველახტქმას, სახარებას, სამოციქულოს ან მფარველი წმინდანის პარაკლის კითხულობენ. ზემოთ რო არის ტაძარი, უფრო მოზრდილი ტაძარი არის, იქ ყოფილა სათავსო. Იქ ბერძენი ღვდელიც არის დასაფლავებული, ოღონდ ეგ სადღაც 50-იან, 60-იან წლებში გარდაცვლილი უკვე და იმ დროს თურმე მარცვლეულის შესანახად იყენებდნენ. გაიხსნა უკვე შემდეგ
როცა ის კომუნისტური პერიოდი დაიშალა საბჭოთა კავშირი და როცა მოხდა ზოგადად ეკლესიების გახსნა. მაშინ პატრიარქის გადაწყვეტილები დაკურთხებით 2004 წელს მოხდა ეგა დაარსება მონასტრის. ოღონდ აი ეს რასაც ხედავთ ეს არ იყო აკრაფილი ამ ტაძრისა და წყაროს გარდა. თქვათ გალავანი ეს აქ რაღაც გზა გადიოდა და ნუ ისეთი სიტუაცია იყო ეს აშენებული არ იყო არაფერი რასაც ხედავთ. და იმის მერე ასე ფუნქციონირებს რავი შეზრების დაგვარად. იყვნენ რა აი ბევრიც ვიყავით ჩვენ თავის დროზე, ნუ ახლა ზოგიერთი გარდაიცვალა, აი ორი ბერის საფლავის ზემოთაც არის, ძირითადად ახლა ჩვენ ვართ 4 ბერი დარჩენილი. მონასტერში განსაზღვრული ტიპიკონის მიხედვით ცხოვრობენ და საკმაოდ ბევრს შრომობენ. ტიპიკონი განსაზღვრავს მონასტრის მონაზონთა უფლებამოვალეობებს, მათ შორის გონებრივ და ფიზიკურ შრომას, მორჩილების სხვადასხვა უბანზე. მონასტრის კრებული ლოცვასთან ერთად სხვადასხვა მორჩილებას აღასრულებს. ბერთას სამონასტრო კომპლექსში ლოცვა და შრომა ერთმანეთშია შესავებული.